Rigebi prezidentis administrația asta anunță că ochiurile sarumadgenlebi, cartulii, pasportele, smoludinșii, sacartulii, smokalakeobis, gamartivebuli, cesit, misarebat, canadschadebis, sardgeneșet, scotelia Mihail Saakashvili, zgadat scotelia bam, urmagi mokalakeobis, minicebis, procedurii, gamartivebaze, ucchiurile smokalakeobis, canadschadebuli, rezonanții, gamoicuia, cartulii, pasportii, sunt surueli, atas obitea Damiani Armușta, Marta Ardășelia, Ganarcov, temas, pirda pireterși. Ჩვენი გადამღები ჯგუფი დღეს პრეზიდენტის ადმინისტრაციაშიც თან ძალიან საინტერესო სურათს აკორდებოდა. Შეიძლება ითქვას, რომ ავლაბარში იმ ქვეყნების სრული სპექტრი იყო წარდგენილი, სადაც საქართველო სასურველ ქვეყნად მიაჩნიათ. ერაყი, ირანი, თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი, რუსეთი, ეგვიპტე და აფრიკის ქვეყნები სწორედ აქედან ჩამოვიდნენ საქართველოს მოქალაქეობის მსურველები. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მიღებულ განცხადებზე მუშაობა მიმდინარეობს, ჯერ არ არის დათვლილი თუ რამდენი განცხადი შემოვიდა. Მე კი შეგახსენებ, რომ პრეზიდენტმა Saakashvilma, ormagi mokhalakheobis martivi tsesit minicheba, tavisi saprezidento vadis mitsurguls gaaktivura, man 2000 etnikur kartvels turketidan mokhalakheoba ukve mianicha. Saakashvilis kmedebebma martvel gunchi kritika gamoiqvia, gatskhadeben rom prezidenti aseti gzit mkhardaçerebis mopovebas tsdilobs. Წესრიგს პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან საპატრულო პოლიცია არეგულირებს. Რიგში უცხო ქვეყნის მოქალაქეები დგანან, რომლებსაც ქართული პასპორტის მიღება სურთ. Უკვე ორი კვირა არა თორმაგი მოქალაქეობის გაცემის პროცედურა მიხეილ სააკაშვილის ბრძანების თანახმად გამარტივდა. Ერაყის მოქალაქეები საქართველოს სტაბილურ ქვეყანას უწოდებენ. ვაილ მაჯედალი ამბობს, რომ ბაღდადიდან თბილისში სამი თვე არას ჩამოვიდა და დარჩენა სურს. George საქართველო თავისუფალი დემოკრატიული ქვეყანაა, კუჩაში საბუთებს არ მთხოვენ. Აქ თავს თავისუფლად გხსნო. ჟურნალისტი მოსკოვიდან ასე გაეცდო ქრონიკის გადამღებ ჯგუფს. Ამბობს, რომ საქართველოს ხელისუფლებას მოქალაქეობის მინიჭებას მეორე თხოვს. პირველიც და წარუმატებელი აღმოჩნდა. Minda საქართველოში ვიცხოვრო, თუმცა მოქალაქეობის გარეშე მიწას ვერ ვყიდულო. Ახალი კანონის მიხედვით უცხო ქვეყნის მოქალაქეს უფლება არ აქვს მიწის ნაკვეთი შეიძინოს. Აქ მითხრეს, რომ პასუხი 5 დღეში იქნება, თუმცა პრეზიდენტი იცვლება და არ ვიცი, ექნება თუ არა სააკაშვილის გადაწყვეტილებას ძალა. უჯადა ჩომა გაცდაენი ნიგერიიდან, რიგში 945-ა. საქართველოში 3 წელია ბიზნეს ადმინისტრირებას სწავლობს. პრეზიდენტის რეზიდენციასთან მეგობრებთან ერთად მოვიდა. ძალიან მომწონს საქართველო, საცხოვრებლად კარგი ქვეყანაა. ნიგერიაშიც არ არის ცუდი პირობები, მაგრამ იქ დავიბადე და ახლა სიახლე მინდა. ავლაბრის რეზიდენციის მთავარი შესასვლელიდან ოდნავ მოშორებით მოქალაქეების მონაცემებს უცნობი პირები იწერენ. შემდეგ კი მათ ნომრები ენიჭებათ. რიგში ჩაწერა არც თუ ისე მარტივი პროცედურაა. Mihail Saakashvilis inițiativa, რომელსაც უფლება მოსილება 5 დღეში ეწურება, მართველ გუნდში გაღიზიანებას იწვევს. Აქ აცხადებენ, რომ პრეზიდენტი მომავალი არჩევნებისთვის ელექტორატში საკუთარი მხარდამჭერების რაოდენობას ხელოვნურად ზრდის. საქართველოს პრეზიდენტი არასოდეს საქართველოზე არ ფიქრობდა, ის ყოველთვის ფიქრობდა ნაციონალურ მოძრაობაზე და თავის პარტიაზე. გასაგებია, რასაც უკავშირდება, იმიტომ არ მინდა განხილვა, რომ მოხარშულს ვიცნობ სააკაშვილს, წასულსაც, წამსვლელსაც და წაუსვლელსაც. Თა ეთნიკური წარმომავლობაც და მათი გენეტიკაც და წინაპრებიც იძლევა საფუძველს იმისაც, რომ მათ ქონდეთ იმ ქვეყნის მოქალაქეობა, საიდანაც მათი გვარდაჯი შემოდის, ამისთვის არ შეიქმნას გარკვეული პრობლემა. Სწორედ მე ვფიქრობ, რომ არანაირი პოლიტიკური პოპულიზმი, არანაირი პოლიტიკური პრაგმატიზმი, არამედ ეს მოტივაცია იყო, ალბათ იმ გადაწყვეტილების მიღების დროს მოტივაცია, რომელიც ჰქონდა მიხეილ სააკაშვილს. Ორმაგი მოქალაქეობის მისაღებად იუსტიციის სახლში ბოლო წლის განმავლობაში 6000 განაცხადი შემოვიდა. აქედან 5000-ზე მეტი დაკმაყოფილდა. ძირითადად საქართველოს მოქალაქეობის მიღება ემიგრანტებს რუსეთიდან, საბერძნეთიდან და უკრაინიდან სურთ. კანონი არეგულირებს, რომ საქართველოს პრეზიდენტს აქვს უფლება განსაკუთრებული წესით, რაც იმას ნიშნავს, რომ სხვა უწყებების, მათ შორის ჩვენი გვერდის ავლით, მიანიჭოს მოქალაქეობა იმ პირს, ვისაც პარტიულად ვთქვათ, მას სურს. Prezidentis administratsiashi ganatskhadebis migheba 2 saatze meti arats shetsqda. Pasukhs potentsiuri mokhalakheebi 5 dghesi miigheben.